ჩვენთან ერთად გააგემოვნეთ სუში თაუნის სუშები. დავიწყოთ ფილადელფია დელუქსის დაგემოვნებით. ძალიან კარგი სუშია. ახლა დავაგემოვნოთ მობრაწული ფილადელფია. ძალიან კაია. თან პატარათი სიცხარე წაკრავს და ძალიან მიხვდება. მეორე არის კანადა პრო და ეს დავაგემოვნოთ ახლა. მოიწმინდა. ჩემი რჩეულია ჯერ. აა, ჩემიც. ჩემიც. ამ სამიდან ყველაზე მეტად ეს მომეწონა ჯერ. აუ, აუ. დავაგემოვნოთ ავოკადოს და კრევეტის როლები. ყველა არის ერთმანეთზე ძალიან მაგარი, მართლა გემოვნეთ სუშს აკეთებთ მართლა რა. ბრავო თქვენ. კრევეტები პირველ ადგილზე და წინაურად ჩემთვის. ახლა გავსინჯოთ ქათმის როლი და თინუსის როლი. გაიტავი და. ქათმის როლი. წყალია. წყალია. მართლა ვაუ რა. ამას გიო დავარქვათ რა. ამას დავარქვათ გიო. გიოს როლი დავარქვათ. მოდი ახლა პატარა გვაზოები დავაგემოვნოთ. დედა. კაი, მაკები ჩემი ქვია. ზომები ვნახე. მაკის რა გემოვნებია. ჩემი რჩეული არის კანადა პრო, აი უგემრიელესი. ყველაზე მეტად მომეწონა კრევეტის როლი. მუა, უგემრიელესი იყო. ჩემი რჩეული არის ქათამი ხო ძალიან მაგარი ცხარე და ის უგემრიელესი იყო, მაგრამ ფილადელფია. ფილადელფია მოგეწონა ყველაზე მეტად. აი ეს არის ყველაზე კი. მოკლედ 10-დან 10. 10-დან 10 ზუსტად ხომ რა. და ჩვენ გემშვიდობებით მეგობრებო, დროებით. დროებით. ეს.